4 სცენა 21 ბენდი 154-მდე მუსიკოსი სხვადასხვა ქვეყნიდან 37 შოუ და 11 ქვეყანა 19-დან 24 ივლისის ჩათვლით ბათუმში საქართველოს კულტურის სამინისტრო რიგით მეხუთე ბლექსი ჯაზ ფესტივალს გამართავს. წელს ფესტივალი 6 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ჯაზ ფესტივალს სპონსორობა საქართველოს ბანკი გაუწევს. კონცერტები ევროპის მოედანზე, პიაცაზე და ძველ ბულვარში ჩატარდება. ასევე დაგეგმილია უფასო კონცერტებიც, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნის მუსიკოსები გამართავენ. Მეხუთე ბლექსი ჯაზ ფესტივალი იქნება მერწმუნე ძალიან გამორჩეული პირველ რიგში იმით რომ ბევრად მეტი მუსიკოსი ეწვევა საქართველოს 3 დღის განმავლობაში იქნება უფასო კონცერტები მთელი ბათუმის ქუჩებში ჯაზი გაისმება 200-მდე მუსიკოსი მონაწილეობს 11 ქვეყნიდან ჯამში 40-ზე მეტი კონცერტი ჩატარდება 4 სცენაზე 20-ზე მეტი ჯგუფი, პირველი 3 დღე იქნება აბსოლუტურად უფასო დასწრება ყველა ბათუმელისთვის და ბათუმის სტუმრებისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფესტივალი ძალიან დიდი ხნით დაამახსოვრდება ყველა მონაწილეს.